კაშიას გადასაწყვეტი იყო, გაიკეთებდა სამკლაურს თუ არა და ყველა ადამიანი თავისუფალია, რას გამოუცხადებს სოლიდარობას და რას არ გამოუცხადებს, ეს მისის გადასაწყვეტია, ღმერთმა გაუმარჯოს, გაიკეთა და გაიკეთა. და მეორე ფეგუთის ნაკრების წვლილის გადასაწყვეტია, ვის მიიყვანს თავისი გემოვნების თუ არაგემოვნების გამო გუნჩის სათამაშოდ. გუნჩი მიყავენ კარგი ფეგუთელები და არა ის, რომ ვინ სოლიდარობას აცხადებს და ვინ არ აცხადებს სოლიდარობას. და ოღონ, ხო, ოღონ ქართულ ფეგუთზე შველოდა, კაშიაკი არა, კიდო მეიყვანებ კიდეც, სხვა მიცა, ოღონ ამ ფეგუთს დაადგეს, საშველი. რა ცი? ვახტანგ ჭაბუკიანი იყო ასეთი უდიდესი ხელოვანი, მსოფლიო დონის ხელოვანი, რომელიც ვიცით ყველა მთელმა საქართველო ვიცოდი, რომ იყო გეი. ჰომოსექსუალი. კარგი ბატონო, ჰომოსექსუალი, კარგი. ან განსხვავებული ორიენტაციის. კი ბატონო, გაურკვეველი ჰომოსექსუალი. განსხვავებული. კანდელაკი იყო თამაზი ქუთაისში, რომელიც იყო ლექტორ მასეებელი და წარმატებული მასეებელი იყო, სვათაშორის წარმატებული ლექტორი იყო. ის გადაცემა სიმართლის დროში იყო, მისი პირველი აღიარება. რომელიც მართლა ვიცოდი თელმა ქუთაისმა, რომ ის იყო ჰომოსექსუალი. აი ბატონო. და დამოკიდებულება იყო მის. ანუ ჩეულებრივად მე მასოვს ახლა დიდი ტყვილი გამომივა, ახლა ბალეტის მაყურებელი და ოპერის მსმენელი ვიყავ თქვა, მაგრამ მე მინახავს ახლა ნაწყვეტები მინახავს და ქართველი ერი წამომდგარი ვახტანგ ჭაბუკიანის წინაშე და ხელის გულები როგორ უნდა დათყაული, რომ ის ხელოვნებას სცემდა პატივს. გამიგედა, ამით მე რისი თქვა მითა, არასდროს საქართველოში არ იდგა მაკუთხით ადამიანების ჩაგვრა და ახლა გვარების ჩამოდვას არ მოუყვები, კიდე მაგ კუთხით ჰომოსექსუალი მინახავს კინოხელოვნებაში, გამიგონია პოლიტიკაში, რა ვიცი, მუსიკაში. დამართარები რა, არ დაიღალეთ? აბა არ მეულაპარაკეთ თუ დამართარები კაის არფი არ დაიღებს სოთაშორს და ჯიბეში მიყავ ხელს სიტყვების. ხო და არა, ეს პრობლემა არ იდგა და მგონია თითიდან გამოწოვილია ყველაფერი ეს და არის იმაზე გრანტს რამდენს მოიპოვებთ. აი მანახეთ, რა კუთხით დავჩაგრეთ ჰომოსექსუალე პოლიტიკაში არ არიან? არ ნუ ჩამომადგლეთ ვალეს, ხელოვნებაში აწუდას არ არიან? მათ ვინმე უშლის ხელს, რომ არიყვენ წარმატებულები? აბა გალო, არა რატო, ერთი წუთი თუ არანაირი პრობლემა არ არის, რატო ეცით ამ კაშიას, ეს ვერ ხვდები? ماشي ყველა ყველა შეფახვით რომ გადასარევი ნაბიჯი გადაუდგა. მის მინდათ ერთ წუთას. აბა რატო? თქვენი საგანი მოდის ირინა, ირინა. ირინა, ესეც აგრესია, სხვათაშორ სხვის აგრესიაზე ხართ გულმოსული. და აი მაგ შემდეგ. არავი გულმოსული არ არის. თქვენ ხო თავდეს ლოგიკა გაქვთ. აგრესია მომიგო ყველგან. თქვენი ყველა. ამოვიღო თქვენი ლოგიკას მიხვევი. კესარია, მაგრამ აგრესიულად არ ამდგარო და არ წავს. თქვენი სახელი შემახსენეთ ბონიში, რა ქვია? კესარია, როგორ არის? აა, ბარალია. ნერვს ყლაპავ ახლა ამ ლამაზ განებს როგორ ჩერები. და მიგვის იმ ადამიანების კაცის უკანას რომ მიჩერები. რაზია საუბარი, რას გვია ქალი არ მოწუს. მაგრამ არ მინდა ერთი კითხვა მაქვს. აშია გამტარა ჰოლანდიის ჩემპიონი. აგერ გვერდში მიზნის არც ვიცოდი, ჩემ და სამწუხარო ვაგზის ჩემპიონი ყოფილა დაჩი. ხო, ოთოთ. და ამ გეზი აკეთება აქცენტები, რაღაცებზე აკეთება. ვიცხავ რაცა დაწერა ახლა ასავალ დასავალში. აი ამას ვაწყობთ, ხო? არა, ვიცხა არა, პატივცემ კაცო, მაგრამ პირობითად ვამბობ. აი ამითი როგორ დაიჩაგა ანკესარი ან ვინმე საერთოდ. რა ახლა იმის წინადადებას გეითვალისწინებს? თავარი მწვდელი იმი ნაკრების და არ მიიწევს? თუ კარგად დაბაშოს, უნდა იტაბაშოს. გეიგია რაღა უნდა იგი იყოს. სოლიდარობა უნდა გამოუცხადოს, რაზეა საუბარი? მაგრამ მე ვთვლი, რომ არანაირ დაჩაგვრა არ ხდება ამათი. ხდება საქართველოში სამწუხაროდ. მაგრამ მე დავჩაგრე გუშინზე წამართვე, ხმები დავდორე საქართველოში დაჩაგვრული არა ვა. ჰე, გამოუცხე დაბას გადაცემა. მიუძღე დაბას გადაცემა, ჩვენი ჩვენი პროფილი არის, გოგითორე მიუძღე და უცილებელი. ბიჭო, დაჩაგრულების მეტი რა არის ამ ქვეყანაში?